მოგესალმებით მეგობრებო, თქვენთან არის სახი mycrazyhands. დღეს ვართ ახალ ტბაზე. არის საინტერესო ადგილი. ამინდიც ნიჩიო არის ოდნავ ცივა, ქარი დაახლოებით 2 მეტრა წამში. რაც შეეხება ჩვენ აღჭურვილობას, მე წამოვიღე ერთი დონგა. კლასიკური ფსკერული მონტაჟი, ერთი ტივტივისთვის ჯოხი, სადყო არა მაქვს პური და სიმინდი. დავიწყოთ მეგობრებო და ვნახოთ რა იქნება. დარჩით ჩემთან.
7 საათი. უკვე საღამოა, აცივდა მაგრათ. საქმე რა შეეხლა? საინტერესო დღე იყო, მიუხედავად იმისა, რომ წვიმდა, თოვლი მოდიოდა, ქარი იყო, ციოდა, მაინც დავსვი სარგისებრივი კობრი, კარგათ ჭიდავა. ასევე ჩემმა მეგობარმა დასვა 3 ცალი დასვა, დაახლოებით 9 კილოდან კილომდე. საზნები, ერთ სარგისებრივი იყო. ერთი დარტყმა იყო მაგის ჯოგზე, გაწყვიტა სადავი არ ვიცით რა იყო. უბრალოდ დავინახეთ რომ მაგარი დარტყმა იყო, კინაღამ ეგ დიდი ანკესი, კინაღამ წაიღო. პრინციპში კაი დღე იყო, მართლა საინტერესო. და ამაზე უკვე შევამთავრებთ დღევანდელ დღეს. იმედი მაქვს საინტერესო იყო თქვენთვის. გაგისწორდებათ ამის ნახვა, მე ძალიან მიხარია თუ თქვენ მოგწონთ იმას, რასაც უყურებთ ჩემს არხზე. თქვენ კიდე როგორც ყოველთვის მეგობრებო დააჭიეთ ღილაკს like, share და subscribe რა თქმა უნდა და ახალ შეხვედრამდე თევზაობაზე. კარგათ.